ამ მშვიდობის მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა უსმენს რადიო არ დაიდარდოს ჭეშმარიტად ქართულ ტალღას საეთერო სტუდიიდან თაკო მელიქიშვილი გეხმიანებათ. დღეს აღმოსავლეთ საათამდე ჩვენ ერთად ვიქნებით. ახლა კი ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები: კომპოზიტორ შემსრულებელი ზურაბ ჩინჩალაძე, ასევე მუსიკოსი ჯემალ ბერძენიშვილი და ლექსის ავტორი ბატონ თამაზ გველესიანი. აი ესეთი არაჩვეულებრივი სტუმრები ყავს დღეს გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მოგესალმებით, საღამო მშვიდობის. მოგესალმებით და დიდი მადლობა პირველ რიგში ჩვენთან მობრძანებისთვის. სიახლეებით გვესტუმრეთ. დღეს ესე იგი ორი ახალი სიმღერაც დაპრემიერდება, გვექნება ცოცხალი შესრულება როგორც ყოველთვის და რაც თავარია ჩვენ ვიზრუნებთ ჩვენი მსმენელების საუკეთესო განწყობაზე, ვინც გვისმენს ჩვენთან ერთად არის და ვისაც უყვარს ჭეშმარიტად ქართული სიმღერები და არ დაიდარდო. როგორ ხართ, როგორ განწყობაზე იმყოფებით? Ну, хоть и так. Როგორც ყოველთვის. არ დაიდარდოზე, როცა ვარ, რა კორონა, რის კორონა. კოვიდის ისე გვეშინია თუ? არა, მეშინია, როგორ ამ სიბერეში ხა მინდა ამე. Ну, ეხა ზოგადად გაციება და კოვიდი არ არის სანატრელი რამ, თუმცა ყოველას მე მინდა ჯანმრთელობა უსურვო, კარგად ყოფნა უსურვო და მე მინდა აღვნიშნო სხვათა შორის, რომ როცა ზურა მირეკავს ხოლმე ტელეფონზე, ყოველთვის გონია, რომ ასე მგონია, რომ რადიოში გისმენო. ხო, მოუღებია მე. ხო. ნიუ-იორკში ვზივარ, კაცო, ტაქსში ვზივარ, არა, მანქანაში და გავიხედე შენი ხმა მესმის, გავიხედე უკან შენ არა ხარ. აი მე რატო არ ვიყავი ნიუ-იორკში? რა არის მე, საიდან თაკო და არ დაიდარდოა ჩართული, როგორ გამიხარდა? ხო, არა. იქაც ვსმენ ნიუ-იორკში. ძალიან მინდა ნიუ-იორკში ასვლა და იმედი მაქვს მოხერხდება ეს ყველაფერი და შემდეგ იქიდან დაგირეკავს ხოლმე პირდაპირ ჩართვები. აი კარგით, მოდი ზურა, ბატონო ჯემალ, მადლობა თქვენს მობრძანებისთვის. მოდით, მე როგორც ვიცი, დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახოთ ბატონი თამაზ გველესიანი, რომელიც გახოთ აი სიმღერის ლექსის ავტორი, რომელიც გადაცემის ბოლოს დაპრემიერდება ჩვენს ეთერში და მოდით უკეთ გავიცნოთ ჩვენი დღევანდელი ასე თქო სტუმარი, მეტო თქვენ საკუთ ისეთ ხშირად სტუმრობთ ხოლმე და ხშირი სტუმრები ხართ, ვიტყოდი არც კი ხართ სტუმრები არ დაიდარდოს. თითქმის ეგრე გამოდის, სულ ახავართ. ეხლა რა მოხდა? 1-2 თვის წინ ერთ-ერთმა რეჟისორმა მე ბაღაშვილი სახელი დამავზა. ნიკოლოზ ბაღაშვილმა თხოვა, რომ შენი გასტომა უნდაო ერთ-ერთ პოეტსო, თამაზ გველესიანს. კი, მეთქი. გავიჭანით და მომიტანა, შევხვდით ჩვენ და მომიტანა ტექსტი რუსთავზე და ოღონდო შენ თონა დაწერო სიმღერა, შენ უნდა იმღერო. მე რატო უნდა ვიმღერო? ახლა განა რუსთავიც იგივე ჩემია როგორც თბილისი და მე თვი რუსთავზე, რუსთაველმა მე კი დავწერო, მაგრამ რუსთაველმა იმღეროს მეთქი, მაგრამ მე ნელ-ნელა მე დავფიქრდი ახლა. იქ მეგობრები მყავს მე, ვასო, ჩემი ვასო ტეკლაშვილი, ძმაკაცია. ნაცავი მყავს თემურ ჩინჩალაძე. კიდე ზურა ჩინჩალაძე არსებობს, კიდე რომელიც იცოლოს, რომელი არ მინახე არასოდეს. ხო და ნუ კაი გადაწდა, რომ მე თვითონ ჩამეწერა მემღერა. და ერთი იმას მოუყვები, კიდე რუსთავში კლიპს ვიღებთ. ხვალე იქნება მზად ჯონი ელაშვილი ამონტაჟებს ახლა. ანუ გადაღებულია უკვე. გადაღებულია და იმდენი ხელა კამერები და იმდენი იმითი იყო გადაღებული, რომ ერთი სასაცილო მომენტი უნდა მოყვე. კი. რუსთავის ცენტრში მერის დღევარ და იქ არავის არ უშვებდნენ და დღევარ და მერი და ვიღაცა ქალი გამოვიდა და მღერი ვარ ახლა და იქ ხმა კი არის მის, მე ყურში მესმის მარტო ხმა და პირს ვაღები რუსთავი და მთელი ამბავი და მოვიდა და ხა მე მგონი ამას დაუცურდაო და მერე ჯონი მიხვდა და დრონი დაწია და გვერდზე რო დაინახა რომ ეს კამერა მოფრინავს საში, უი უი ბოდიშო გიჟი ვეგონე, მე ვთქვი გამანებე თავი კაცო რა დამაყენი ამ შუა ქუჩაში. მოკლედ ძალიან ბევრი ესეთ სასაცილო მომენტები არის ხოლმე ხო ვიდეო რგოლის გადაღების დროს, იგივე სიმღერის ჩაწერის დროს. ზურა, ისე მაინტერესებს ძირითადად რომ სტუდიასთან თანამშრომლობთ ხოლმე და რომ ყველაფერი ჩაწერა, ერთი სიმღერა ეს რომელიც რუსთავზეა ჩაწერა, ზაზა
ჩემ ძალიან უნიჭიერა შეიძლება და ძალიან მიყვარს მე ზაზა გოჩიტაშვილი და რა შეეხება ეს სტუდიაში მეორე სიმღერა რომელიც ბილიკები მაგაზეც მოუყვები მე ის არის მოსკოველი ბიჭია კარგი ძალიან მაგარია ანდრეი ნაზაროვ ის იმ სტუდიაში შეგაკეთებული ა ბენ სტუდიაში შეჭაცა ხო და ეგ სიმღერა ოღონ ძალიან ძველი 1979 წელს არის დაწერილი არ გაი ვერ გაიხარა მაქსიმღერას მაქსიმღერამ იმერიას უნდა ემღერა მაგრამ ხო დაიწუნეს რატო შენზე ლოცვით მოკანწული ჯვარი და ის ცოტა ის სატიცხოვლის სატის ნათელს ფიცავდა ესეთი პატრიოტული თემა ხო და მაშინ ნუ ეხლა ჯემალი გაიხარებს ჯემალმა აჟღერა აა ჯემალ კი ბატონო თქვენსკენ ახდება რა სიახლეებია სანამ ცოცხალ შესრულებას შევთავაზებდე ჩვენს რადიო მსმენელებს და ზოგადი ფონია ეს თვეები ეხლა თითქოს და მეორე ტალღა იწყება კოვიდის და როგორი იყო ეს პერიოდი მე როგორც ვიცი საკმაოდ ბევრი გასვლებიც ჰქონდათ მანამდე კონცერტები ამერიკაში მე ყოველთვის ბშურდა ხოლმე ზურაში იყო იტალიაში ჩავარდა ეს კონცერტი კოვიდის გამო 4 მარტს უნდა მქონოდა ნიუ-იორკში მე ყველაზე მაგარი კონცერტები სიდნეი მე არ მიყავდი ნიუ-იორკში აი დაქთან ნიუ-იორკში არა სიდნეი ყველა 6 კონცერტი ჩამივარდა რამდენიმე ანსამბლი და ის მე ერთად მივიდოდი აი წაყვალეს რომ გადაწყვიტა სიდნეი მელბურნი ავსტრალიის კონცერტები საბერძნეთის ნუ ძალიან ბევრი რაღაცა ჩამოვარდა ნუ ერთი წელი გადაიდო ეს ყველაფერი ნუ ერთი წელი და იმედი მაქვს ერთ წელში ყველაფერი მოგვარდება თქვენ სიახლეებზე დავიწყოთ ხოლმე ხა რაც მოგახსენებთ ახალი სიმღერა მაქვს ერთი ახალი სიმღერაზე მუშაობ მამის გახსენება რომელსაც დღეს ლაივს შევასრულებ ეს მაქვს დაწყებული ну ра სხვა ახალი ისეთი ცირცაეს მამები ყოველთვის ისაგრებიან ხოლმე იმიტომ რომ ძალიან ცოტა სიმღერა არსებობს ხო მამაზე ხო მამაზე და მაგიტომ მამის გახსენებაზე მქონდა სურვილი და სიმღერა გავაკეთე რომელიც ახლა დღეს შემოთავაზეთ ლაივში და მე ორკესტრი ახლა სურს უკეთ გავიცნოთ დღევანდელი ჩვენი სტუმარი ჩვენ აღვნიშნეთ რომ ბატონი ზურა და ბატონი ჯემალი საკუთის ეს ხშირი სტუმრები არიან ჩვენი რადიოსი შეიძლება ითქვას რომ სტუმრები აღარ ხართ არამედ ჩვენი ოჯახის წევრები ხართ და დღეს აი ეს პირველად სტუმრობს ბატონი თამაზი და მოგესალმებით კიდევ ერთხელ და ორი ოდე სიტყვით აი თქვენს შემოქმედებაზე ასე ვთქვათ და როგორც ზურა მაღნიშნა თქვენ დაუკავშირდით ბატონ ზურაბს ხომ ასეა მოგესალმებით რა შეეხება ჩემს ბიოგრაფიას ლექსებს წერ ბავშვობიდან დიახ ხო და ვარ მწერალთა კავშირის წევრი და რამოდენიმე წიგნის ავტორი დიახ ამ ბოლო დროს მუსიკამ გამიტაცა არაერთი ტექსტი მაქვს დაწერილი სიმღერის ტექსტები აქამდე მუშაობდი გოჩა ჭაბუკაიძესთან ერთად ის მღერის ჩემ ტექსტებს ხო ამ ბოლო დროს რობერტს მადლობა მინდა უთხრა რომ გავიცანი ბატონი ზურაბი ნამდვილი კარგი ქართველი კაცი ხო და აი ეს სიმღერა რომელიც ახლა უნდა შემოგთავაზოთ რუსთავზე მინდა გითხრათ რომ დავწერე განსაკუთრებულად სიყვარული გზნობით იმიტომ რომ ეს რუსთავი განსაკუთრებულად მიყვარს იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი მოყარე ხალხი მყავს, მეგობრები მყავს, ძმაბიჭები მყავს, დაქალები მყავს. ამ სიმღერას უძღვნი მთლიან რუსთავს, რუსთაველებს. მათ შორის მანერტ მანილოსთან, ქალბატონს, ციური ბაციკაძეს. გასაგებია, კი ბატონო. მოგესალმებით უყველას რუსთაველებო, მიყველა მიყვარხართ. კი ბატონო, რუსთაველები მოვიკითხოთ, ქალბატონი ციური მოვიკითხოთ. სიმღერა რუსთავზე, რომლის ლექსის ავტორის ქვემზადებით გაჟღერდება ჩვენი გადაცემის ბოლოს. აი არ ვიცი ახლა პრინციპში ვაპირებდი ბოლო ჩართვეს არამ ახალ სიმღერას დავაპრემიერებს, რომ მეკითხა საომალო გეგმებზე და ძირითადად ყველაზე პრობლემატური ჩვენი სფერო აღმოჩნდა კოვიდის დროს, მე ესე ვფიქრობ პირველ ადგილზე და ზარალებული ხალხი, მე ვფიქრობ ყველა ხელოვანი ადამიანია, ვისაც ჰქონდა კონცერტები, ვინც რესტორანში მუშაობდა და ოჯახებს ინახავდა და აი ამ პრობლემის წინაშე ნუ გევარ ჩვენ და არა მარტო ჩვენ პრინციპში.
არა მარტო საქართველოს, არამედ მთელი სოფლიო. თუმცა როგორ ზურა შენ აღნიშნე, ერთი წლით გადაიდო რაღაც კონცერტები, ხო? არა, მე სალვაგერტის კონცერტები გადაიდო. ან გაუქმდა თუ გადაიდო, მაგრამ წინასწარ ხო არავინ არ იცის. ვერავის, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი მშიერია, სულ არ უნდა შენი არც მუსიკა, არც შენი გადაცემა, არც შენი სიმღერა, ну, რა ვქნათ. როცა გაჭიროება აქვს. Ну, ყველაზე ძალიან ჩვენ დაგვეთო ხელოვან ხალხს. აი ვინც რესტორნებს, რესტორანში ვინც მღერიან, მე არ მღერი ვარ და არანაირი საქმე არა მაქვს კონტაქტი, მაგრამ ну, მე მეწოდება ეს ხალხი და ну, რა ვქნათ, მე ვერაფერს ვერ ვიტყვი, არც მე აპოლიტიკურიაცი ვარ. პოლიტიკაზე თავის თავი ჩვენ უდარდელ ტალღაზე საუბარს მეცადოთ. იმიტომ რომ ჩვენი ტალღა არის საერთო და პოლიტიკური, უდარდელი ტალღა, ასე რომ საომალო გეგმებთან დაკავშირებით აღნიშნე მე რომ არ ვიცი, ზოგადად ბოლო ორი კვირა უკვე დაბნეული ვარ იმით ჩემს სტუმრებს, როგორ ვკითხო საომალო გეგმებზე, თუ კი ჯერჯერობით არ ვიცით რა როგორ იქნება. მე არ ვიცი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ იანვრიდან, რა ვიცი, აბა. იანვრიდან? ო, იანვრიდან. მე ვგონი მარტიდან. არა, მე ხვალეთ შემიძლია დავადო თავი და წავიდე, გადავალ. არა, გადავალ. არა, გადავალ თურქეთში, რა იყო რა და წავალ, მაგრამ სწავდე, ვის გავექცე? თურქეთში ხო არის. წავიდე სულუბოი ქვეყანაში, მაგრამ. ესე იგი, თქვენ აღნიშნეთ, რომ ერს უჭირს მე ჩემ ერთთან. ნაბარა პატრიოტიზმი, სწორედ ეგ არის. ეხა არა მარტო ჩვენს ერთ სოციალურ საერთოდ კი არ ვიძახი, რომ ფულის საშოვნელად ესე თქვა, მაგრამ როგორ ჩემ ხალხს უჭირს, მეც ისე გავიჭირებ, რა უყო. ხო, დაუხნა. ვერაფერს არ ვიზავთ, ვერაფერს არ ვიზავთ. მე ყოველთვის შემეძლო დამეტოვებინა წავსულიყავი. პრინციპში მუშაობ საზღვარგარეთ, ცხოვრობ აქ. რას დადიხარო ის მეკითხება, მეკითხებიან ისეთი საერთოში, ერთ-ერთ საერთოში. რას დადიხარო ტი, მე ვთქვი, ხო არა ვრჩები არსად. შენაერი კაცი ვერ დარჩესო, არ არის პრობლემა. ბეგურა ჩიტივით. მე მაინც ჩემ ქვეყანაში უნდა მოვდე, დავიბადე, ვცხოვრობ და აქ აკვირდება. აი ესეთი პატრიოტია ზურაბ ჩინჩავაძე. სხვა გზა არ მაქვს. სხვა გზა, ხო. არა, მე ყველა მეწოდება, ხა არიან მუსიკოსები, ხა რო, აი ხა მეღალითაც მეგობრები მყავს, მეგობრები, რომელიც რესტორნებში რა უქნათო და ვაიმე ბავშვების სასწავლებლის ფული გადასახდები. ხო, არ ვიცი, ძალიან რთულია, კი ბატონო, კი. მე რა უქნაო ახლა? ну, რაღაცა უნდა ვიღოთ. ხო, ალბათ ერთმანეთს გვერდში უნდა დავუდგეთ, ერთმანეთს უნდა გავიტანოთ. ქართველებმა და არა მარტო ქართველებმა. ხო, მარტო მუსიკოსებმა კი, ყველა ქართველებმა. გვერდში დგომას ალბათ კოვიდი კიდევ ერთხელ შეგვახსენებს, რომ პირველ რიგში უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი და გავუფრთხილდეთ ერთმანეთს. ნებისმიერ სფეროს წარმომადგენელს გულისხმობ. და სიმღერა რუსთავზე, ხო? სიმღერა დავასრულეთ დღეს ჩვენს გადაცემას და კლიპზე მაინტერესებს კიდე ორი ოდესი თქვით, ახლა ჩვენ გადაცემის დასაწყისში კი აღნიშნე რაღაცა ის სასაცილო მომენტიც, მაგრამ სად მიმდინარეობდა თავიდან ბოლომდე, ვინ იმუშავა ამ ვიდეოზე? ჯონი ელაშვილი იმუშავდა, მარტო რამდენიმე კამერით წარმოიდგინეთ, მარტომ გადაიღო და ვერ მოასწარო დამონტაჟება ჯონი და ბოდიში მომიხადა გუშინ, რომ ვეღარ ვასწრებო და ხვალ გადმოგზავნი და თქვენ უშევთხო მე ხო არ უშევთ. ანუ ჩვენ იოცო ბარხზე აიწერთება ეს. ხო, თქვენთან მე ხო არასოდეს მე არ. მე ვიცი ზურა, ვიცი რომ შენ ძალიან ერთგოლი ხარ ჩვენი რადიოში და არ დაიდარდოსაც ძალიან უყვარ ხარ და მე მინდა აღნიშნო რომ უბრალოდ კითხო სხვა შორის ამას წინათ რამოდენიმე ძველ შენ სიმღერას წავაწყდი YouTube გვერდზე, ძალიან მომეწონა, არც კი მქონდა მოსმენილი და ზოგადად ახლებური ვერსიები ამ სიმღერებზე არც არსებობს და აი როცა ესეთ საოცარი სიმღერების ავტორი ხარ, არა პირებ რო ეს რაღაცები ასე ვთქვათ იმ თაროდან გადმოალაგო და თქვათ იგივე ახალთაობას მისცა საშუალება იმისა რომ ეს სიმღერები გახდეს ყოველასთვის მისაწვდომი. მე ესეთი ადამიანი ვარ, რა ვიცი, სულ მეუნებოდა თუ ძალიან ახლობელი იყო ჩემ ცხონებული ეთერ კაკულია და რომდენდე უნდა იყო ესე ფიროს მანას მეძახდა. ნუ რა ვიცი, მე არავის არ ვაწუხებ ჩემი იმით რა. თუ კი ვინმე დაინტერესება ჩუქნიანო და აძლევ უფლებას რომ იმღერო. შეიძლება შენი სიმღერა ჩავწერო. მე იმიტომ კი არ დავწერე რომ დავდო. ანუ შენთვის ეს ბიზნესი არ არის? როგორ არა, მაგით ვცხოვრობ ხო, მაგრამ ნუ ითვალისწინებ ძალიან ბევრი მაქვს სიმღერა და
ბევრი ხალხმა არ იცის რომ ეს ჩემს. ხო, აი მე აღნიშნე კიდეც რომ მე რაღაცა ვეძებ და ბოლოს მივხვდი რომ ჩვენი ყოფილა ის სიმღერა. თუ რამოდენიმე სიმღერაზე მაქვს საუბარი და იმდენად კარგი სიმღერები გაქვს რომ მე ვფიქრობ არ უნდა დაიკარგოს და ახალგაზრდობას და ნებისმიერ თაობას უნდა მიეცეს საშუალება იმისა რომ ეს სიმღერები რაღაცნაირად გაცოცხლდეს, შეიქმნას რაღაცა ახლებური ვერსიები, არანჟირებები ჩაიწეროს და გახდეს ცნობადი ის სიმღერები რომელიც არ ვიცით და რომელიც შენია. ალბათ ჩემი სიკვდილის შემდეგ 100 წლის მერე. კარგი, რა დროს სიკვდილი? ხო, 100 წლის მერე ალბათ მერე იყვიან, რომ აი ჩინჯალაძე ზანე დაუწერიალო, არაუშავს. ეს იგი ხვალგად მოიგზავნება ვიდეო რგოლი ამ ახალ სიმღერაზე, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ, ჩემო რუსთავ ქალაქო, რომლის ესე იგი მუსიკის ავტორი გახლავთ ზურაბ ჩინჩალაძე, ლექსი ეკუთვნის თამას გველესიანს და თავად ავტორი მუსიკის, ასე ვთქვათ, კომპოზიტორ შემსრულებელი ასრულებს ამ სიმღერას, ხომ ასეა? ასეა. კარგით, მოვისმინოთ და ორიოდე სიტყვით ბატონ თამას კიდევ აი ამ სიმღერაზე რაიმეს ხუმარ დაამატებდით, რომელიც აი ახლა გაჟღერდება და მადლობა ჩვენთან მოგზანებისთვის. რა ვიცი, რა უნდა ამატო ახლა, ეს არც პირველია იქნება და არც ბოლო. ანუ თქვენი თანამშრომლობა გაგრძელდება. გული იმაზე მწყდება რომ გაგრძელდება, რა თქმა უნდა. გული იმაზე მწყდება რომ საერთოდ ხელშეწყობა არ აქვს შემოქმედ ხალხ საქართველოსში რა. აი ეს ამბავი მოიკოჭლებს. ხო და მე ახლა მე და ჩემი ასაკის ხალხი წამოვალი ხალხი ვარ, ისეთი ნიჭიერი ახალგაზრდა მოდის. ხოდა გული მწყდება უბრალოდ რა. რაც კარგები ვართ, ქართველები ვართ, ვიტყვით ხოლმე ხუმბრობთ, მაგრამ აი საყმარო საქმე არ არის, ამას ხელშეწყობა უნდა. აი ეს არის ჩემი სათქმელი. ხელოვნება დასაფასებელია ნამდვილად. ხო, რა ვიცი. და ხელოვანი ხალხი ვინც ქვნის? კი, ღმერთმა ხოლმე ხელი მოუმართოს. ეს არის ჩემი კომენტარი ამ თემაზე დაკავშირებით. ბატონო ჯემო, თქვენც რამის ხომარ დაამატებდით სანამ გადაცემას დავასრულე? დავამატებდი, რას დავამატებდი? ვისურვებ რომ კორონა მალე გასულიყოს და ისე ჩვენი ხალხი შეურიცხვ დაუბრუნდეს ყველა და ყველაფერი კარგი უნდა უსრულოს საქართველოს და ქართველებს. მადლობა არ დაიდარდოს რომ ასეთ შესაძლებლობას გვაძლევს ყოველთვის და და ის წინსვლა უნდა უსრულოთ და ყველაფერი ამას და კარგი. დიდი მადლობა. მე მინდა ჯანმრთელობა გისურვოთ. დაგემშვიდობებით და იმედი მაქვს შემდეგი შეხვედრის დროს ცოტა კიდევ უფრო მეტად დაფასებული იქნება ჩვენი სფერო. მადლობა ორი ახალი სიმღერისთვის, რომლითაც გვესტუმრეთ.